მხარეები ოპოზიციის და როგორც ჩვენ აღნიშნე ხვალ აქცია გრძელდება უკვე რუსთაველზე საღამოს 6 საათზე ჩემთან ერთად არის ნიკა მელია და პირადად ის გვეთყვის ახლა პირდაპირ ეთერში როგორი არის ხვალინდელი სამოქმედო ხარდო ეს მე ყველა ჟურნალისტ გავთეთ იდე იგივე კითხვა ტრადიციული როგორი არის გეგმა გასაგებია გეგმა ერი განაცხადეს გეგმას რუსთაველის გასვლაზე 6 საათზე კი ბატონო გასაგებია რატო ეს და აქ ორი ოპოზიციური პარტიები აგრაფის შუაში არ არის ხახო კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო აქ ხეთხა მხარეს ისტორიის მხარეს და ეს ერი ამაყი თავისუფლების მოყვარული მეორე ეს უზურპატორი უკვე უზურპატორი არა დიქტატორი ჩემგან გადაეცა ვიგებით რუსთაველის გამზირზე 6 საათზე ისევ ბევნი ისევ ამაყები რატომ არა უზურპატორი არამედ უკვე დიქტატორიო რა თქმა უნდა ნიკა ესე იგი ამ ქვეყანაში 100000-ობით ადამიანის სახელი და არ მინდა საუბარი, მაგრამ ვიცი და რატო არ თქვა. არაპირებს თავის დახრას უზურპატორი დიქტატორის წინაშე. არაპირებს მოკლან, დახოცონ, სული ამოქმედონ და ამით რა? ქვეყანაში ხალხი გაიგვიძეს მომდენო დღეს და იტყვის, რომ არჩევნები არ გაყალბებულა? ბიძინა ივანიშვილი მართალი ყოფილა? ეს ხო პირიქით ხახდო იმ სპირალშია ივანიშვილი როგორც უზურპატორი როგორც დიქტატორი შემძრალი საიდანაც ვეღარ გამოვა ვეღარ გამოვა გამარჯვებული მაგრამ გამარჯვებული გამოვა ხალხი ხალხი გამოვა ამ ქვეყანას ეგირსება უახლოეს მომავალში თავისუფალი არჩევნები და მე ხალხი ვისაც უნდა იმას დაუჭერს ხარს და ხმას მისცეს და არა ისე რომ ხალხი მივედით ვისაც გვინდოდა ჩვენ შეულებს ხმა მივეცით და ხარი დაუჭირეთ და ამ ადამიანმა ნაგვის ურნაში გადააგდო და რობოკოპებით აპირებს პროტესტის ჩახშას არ გამოვა ხვა 6 საათზე რუსთაველის გამზირზე კიდევ ბევრი კიდევ ბევრი და მთელი ერი რუსთაველის გამზირზე მოისმინეთ ახლა ნიკა მელიას პოზიცია ხო 6 საათზე